17% ამდე შემცირდარაც იმას ნიშნავს, რომ ფასების ზრდის ტემპი ეროვნული ბანკის მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს დაუახლოვდა. ეროვნული ბანკის შეფასებით ფასების კლებას ძირითადად იმპორტირებული საქონლის დეფლაცია განაპირობებს, რაც ლარის გამყარებითა და საერთაშორისო ფასების კლებით არის გამოწვეული. თემის დეტალებს დიმა კვარაცხელია გაგვაცნობს. Sakstatma 2023 წლის აპრილის წლიური ინფლაციის ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტის თანახმად გასულ თვეს საქართველოში ფასების დონე წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2.7%-ით გაიზარდა. ინფლაციაზე გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ ჯგუფებზე: სურსათი, უალკოჰოლო სასმელები, ტანსაცმელი და ჯანმრთელობის დაცვა. როგორია ინფლაციის მაჩვენებელთან დაკავშირებით მოლოდინები, გიყვებით სიუჟეტში. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით 2023 წლის აპრილში წლიური ინფლაცია 2.7%-ით შემცირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ფასების ზრდის ტემპი ეროვნული ბანკის მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს დაუახლოვდა. Უნდა აღინიშნოს, რომ საანგარიშო პერიოდში ინფლაციის შემცირებაზე მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოახდინა ტრანსპორტისა და ჯანდაცვის ჯგუფში ფასების შემცირებამ, რამაც საშუალო ინფლაციის მაჩვენებელი ქვემოთ დაწია. კერძოდ, ჯანდაცვის ჯგუფში ფასები საშუალოდ 12.9%-ით შემცირდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის განცხადებით, მომდევნო თვეებშიც ინფლაციის მაჩვენებელი მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. ჩვენი მოლოდინია, რომ მომდევნო თვეებშიც ინფლაციის მაჩვენებელი მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. აღსანიშნავია, რომ სურსათის მიმართულებით ფიქსირდება ფასების დასტაბილურების ტენდენცია და მნიშვნელოვნად არის შემცირებული ინფლაციური წნეხი, ხოლო ზოგადად ტრანსპორტისა და ჯანდაცვის სფეროებში საერთოდაც ფასების კლების ტენდენცია ფიქსირდება. აქვე აღსანიშნავია ის გარემოება, რომ გლობალურად და ფართო რეგიონის მასშტაბით, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში, ინფლაცია ჯერ კიდე გამოწვევაა და მათ შორის არაერთ ქვეყანაში ინფლაციის ორნიშნა მაჩვენებლები ფიქსირდება მაშინ, როცა საქართველომ აღნიშნული გამოწვევა შეიძლება ითქვას, რომ უკვე წარმატებით გადალახა, რაც მათ შორის ეროვნული ბანკის და საქართველოს მთავრობის კოორდინირებული მუშაობის შედეგია. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მიმოხილვის მიხედვით, ფასების კლებას ძირითადად იმპორტირებული საქონლის დეფლაცია განაპირობებს, რაც ლარის გამყარებით და საერთაშორისო ფასების კლებით არის გამოწვეული. როგორც აისეთის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი აცხადებს, 2022 წელს მაღალი ინფლაცია ერთჯერადი ფაქტორებით, როგორებიცაა გაზრდილი ფულადი გზავნილები, მიგრანტების მასობრივი შემოდინებით იყო გამოწვეული. ამ ფაქტორების ამოწურვის შემდეგ კი ინფლაციის მაჩვენებელი შემცირდა. დავით კეშელავას განცხადებით, დაბალი ინფლაციის მაჩვენებელი მომდევნო თვეებშიც გაგრძელდება. წლის ბოლოსკენ უკვე მსოფლიოში აქ ფასებმა კლება დაიწყო და შესაბამისად ეს ქართულ ბაზარზეც აისახა. და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი უკვე მიგრანტების შედეგად წარმოქმნილ ერთობლივ გაზრდილ ერთობლივ მოთხოვნას უკავშირდებოდა, თუმცა ეს გაზრდილი ერთობლივ მოთხოვნა ჰქონდა წინა წელსაც და გვაქვს ახლაც და ამიტომ მისი ეფექტი ეს ფასების დონეზე ისეთი მაღალი აღარ არის. რაც შეეხება მოლოდინებს, ესეთი დაბალი ინფლაციის მაჩვენებელი თუ რამე არ შეიცვალა და ეს ახალი მობილიზაცია არ გამოცხადა, ანუ ომში გარკვეულწილად ეს ფაზები არ შეიცვალა, სავარაუდოდ მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს იქნება. მომდევნო თვეებში ფასების ზრდის კიდევ უფრო დაბალ მაჩვენებელს ელოდება ეკონომისტი სოსო არჩვაძე. ეკონომისტი ინფლაციის შემცირებას ლარის გამყარებასა და საერთაშორისო ტვირთების გადაზიდვების გაზრდას უკავშირებს. ქვეყანაში საკმაო რაოდენობის უცხოური ვალუტა შემოსული, ეკონომიკა ვითარდება საკმაოდ დამაჯერებელი ტემპით, ექსპორტის მოცულობა იზრდება და ამას ემატება ისიც, რომ ეროვნული ვალუტის კურსის გამყარება იძლევა შესაძლებლობას ბევრი საქონელი, რომელიც ადრე გაცილებით ძვირად იყიდებოდა და მისი კონვერტირების შემთხვევაში ფასები უფრო მაღალი იყო ქვეყნში და ბაზარზე, ამჟამად დასტაბილურდა და იძლევა შესაძლებლობას გაცილებით დაბალი ფასებით მოხდეს ქვეყნში და ბაზარზე რეალიზაცია. ეს ქმნის საკმაოდ პოზიტიურ მოლოდინს. ინფლაციის მაჩვენებლის კიდევ უფრო შემცირების მოლოდინშია ბიზნეს სექტორიც. კომპანია ეფეს საქართველოს დირექტორის განცხადებით, სექტორი ცდილობს ფასების შენარჩუნებას, რომელიც მოსახლეობისთვის მთავარ პრობლემას წარმოადგენს. ჩვენ ამას პროგნოზირებდით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოლოდინები ყოველთვის მასე იყო, მათ შორის ლარის გამყარება, რომელიც მაკროეკონომიკური პარამეტრების, ასე ვთქვათ, გაჯანსაღებას იწვევს და ეს დადებითი მოვლენა, ეს უარყოფითი არ არის. გრძელვადიან პერსპექტივაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი კომპონენტი საქართველოსთვის ძალიან დიდი სავალუტო რეზერვის სასუქად შესავსებად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს მოლოდინი გვქონდა, რომ მიზნობრივ მაჩვენებელს თქვა 6-7 შეიძლება წლის ბოლომდე, თვეში და წლის ბოლომდე დაუბრუნდეს, იმიტომ რომ მაინც გაზრდილი იყო მთელ მსოფლიოს მასშტაბით და პროცესები ფაქტიკულად გლობალური ეკონომიკური პროცესები ისე მიმდინარეობს, რომ ეს ინფლაცია გაზრდილი, ასე ვთქვათ, აუცილებლად შემცირდება. ინფორმაციისთვის, ინფლაციის ასეთი დაბალი მაჩვენებელი საქართველოში ბოლოს 2021 წლის იანვარში იყო.